პატივცემულ საზოგადოებას კიდევ ჯერ მოვესალმებით, აი დავით, ჩემ ხელს ბერძნებებით ვერ დაიქნევ, ხო? აგე, ხო, ეს იმათვისაა მოყვარულებისთვის, აი, რომ ვამტკიცეთ უკვე დღემდე, რომ რას ქვიაო კაცო სილიკონიო, სილიკონი აუცილებლად, იმიტომ რომ სტიკებში არ გააპაროსო. აგე შემოტიალებული, ხო, ამასობაში პირიქით დატვირთვითაა ეს, ხო? ამასობაში ჩვენ ვიყენებთ აი ამ პატივცემულს, ბრენდს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, აი ესე გადავატიალებ, არავის არ ვაკრინებ, საერთოდ არ მაინტერესებს ბრენდები. ეს არის ეგრეთ წოდებული სილიკონის მასკა ჩვენ ენაზე, ეს არის სუფთა სილიკონი. სილიკონი, რომლის გამოყენება საერთოდ გამორიცხული არის, მით უმეტეს ის პირიქით რეზინას ჭამს. აგერ, ხო? სანიკებზე არის აყვანილი. ამასობაში აი ასეთი ეგრეთ წოდებული ჩვენ ენაზე კიდევ ერთჯერ ვიძახი. სმასკით, ხო? სმასკა კაი არის, კაი სახელწოდება არის, მომეწონა. ხო და შემოტიალებული ღარებით. ანუ პირიქით. აგერ ვაკვირდებით, ხო? წყალი სად არის? აგერაც აი წყალი აგერ არის. აი კიდე მოდი ხა გავუშვი ამას დავით ცოტა. გააღანღალე ჩვენ ენაზე გაამოძრავე, ხო, ამასობაში კიდე დატვირთვაზე. უბრალოდ ჩასხმულში არა დაფიქსირებულში. როცა არის ხარისხიანი სანიკი. სამი რამე წვეთს ხედავთ? ანა აქ ვერც დაინახავთ. იგივენაირად აი აქ. აი ეხა ეს მე წყალი გადმოვაღანღალე ზემოდან. ხო. მეკითხო რა უნდა დავიწყო მეც ლაპარაკი. არსად არაფერი არ ხდება, ხო? მით უმეტეს ის გვაქვს საცობი, იქაც საცობი, იქაც საცობი, სხვა კლასიფიკაციის ამასობაში, ხო? ეს უნდა გავითვალისწინო, იმიტომ რომ როცა ვიყენებთ კანალიზაციის მილს, უნდა იყოს ერთი კლასიფიკაციის, მაგრამ ამ შესაბამისობაში ხა ის ეგრეთ წოდებული საცობი არის დროებითი ოფცია, ის იხსნება, ხო, არასოდეს არ რჩება ის იქ ბოლოში არის საუბარი, მაგრამ მილების ცვალებადობა, ანუ აი ეს მილი რაღაც მეორეზე რო შეუერთოთ ამასობაში პრინციპში და გამოვიყენოთ, აი დამჩა და ხო, ძალიან ბევრი არის ასეთი მიმართულები, გამორიცხულია, მაგრამ ერთადერთი კიდე მინუსი ისაა, რომ ყველა ეგრეთ წოდებული ფიტინგი არა გვაქვს. ესაა კიდე ხო შემომტან კომპანიას კიდე ერთჯერ ვიძახი, არავის მე რეკლამას და ანტირეკლამას არ უწევ, მაგრამ მე აი მილებს ვიყენებ რა მილს, რა მნიშვნელობა აქვს, ხო, შავი ფერისაა ერთადერთი ხედავთ და მორჩა. ნუ ამასობაში, მაგრამ ამასობაში ის ფიტინგები ყველანაირი უნდა იყოს, ყველანაირი. ეს ხაზ დაზმით უნდა თქვა ეს ამაზე ეს აუცილებელი გასათვალისწინებელი ფაქტორი არის. არ უნდა, მე უნდა უფრო სწორად მქონდეს იმის საშუალება, რომ ყველა ფიტინგი მქონდეს ხელთ და არ გამოვიყენო არც ერთი სხვა წარმოებლის ფიტინგი. აი ეს არის დასტური, ხო? რაღაცას რო ვიძახით, კიდევ ერთჯერ ვიძახი, ჩვენ იმას ყოველთვის პრინციპში ვადასტურებთ, ხო? აი ესეთი, ხო? ახლა წარმოიდგინეთ, კიდევ ერთჯერ ვიძახი, დატვირთვა, სიმაღლე, ამასობაში ასე გაჩერებული წყალი წარმოიდგინეთ, ერთი გრამი როცა არაა თან ამასობაში განხრა. აი რამს დავითმა განახორციელა, ხო, ამასობაში წარმოიდგინეთ რეკადობით, ხო, რა სანიკი არის აუცილებელი სანიკი ხარისხიანი. ხო? აი ეს არის ამაზე დამოკიდებული და არავითარ შემთხვევაში კიდევ ერთჯერ ვიძახი სილიკონი. გამორიცხულია კანალიზაციებში გამოყენება სილიკონის. სილიკონოვა ეს მასკა, ანუ სილიკონის მასკა, ეგრეთ წოდებული ის ზუსტად ცლის, მაგიტომაცაა ეს ლოკოკინა იქ.